Вази Субанши, сацхорбал корпуши, апеткаби шедегад дашаобултаган эрт-эрти амдромде саавадмყოფაში რჩება, როგორც ხეჩინაშვილის კლინიკაში აცხადებენ, მას სუბუქი დაზიანებები აღინიშნება. Ერთი პაციენტი გუშინ გაწერეს, კიდევ ერთი მოქალაქე შვახნის ქალიკი, რომელიც აპეთკების შედეგად მძიმე დაშავდა გუშინვე გარდაიცვალა. Როგორც კლინიკაში განაცხადეს, პაციენტ სიცოცხლესთან შეუთავსებელი დაზიანებები აღინიშნებოდა. Როგორც ცნობილია, სწორედ გარდაცვლილის სახლში მოხდა აფეთქება, რასაც ხანძარი მოყვა. ხეჩინაშვილის კლინიკაში შემთხვევის ადგილიდან სამი პაციენტი გადაიცვალა. Იყვანეს წინასწარ ინფორმაციით, აფეთქების მიზეზი ბუნებრივი აირია. Აფეთქების შემდეგ ერთ-ერთ საცხოვრებელ ბინაში ხანძარი გაჩნდა, რის შემდეგაც ცეცხლის სხვა სართულებზეც გავრცელდა. Მომხდარზე გამოძიება დაწყებულია, როგორც ადგილობრივები ყოფენ ორი დღის წინ კორპუსის გეგმიური სამუშაოების გამო გაზმომარაგება შეწყვეტილი ჰქონდა.